პავლე მოციქულის მეორე წერილი თესალონიკელთა მიმართ. თავი პირველი. პავლე, სილოვანე და ტიმოთე თესალონიკელთა ეკლესიას, ჩვენს მამა ღმერთსა და უფალ იესო ქრისტეში. მადლი თქვენ და მშვიდობა ჩვენი მამა ღმერთისა და უფალ იესო ქრისტესგან. ვალდებულნი ვართ ძმებო, მარადის ვმადლობდეთ ღმერთს თქვენთვის, რაც შესაფერია კიდეც, რადგან სულ უფრო იზრდება თქვენი რწმენა და მრავლდება თითოეული თქვენგანის სიყვარული ერთმანეთის მიმართ. ამიტომ თვითონვე ვიკვეხნით თქვენთვის, ღმერთის ეკლესიებში თქვენი მოთმინებისა და რწმენის გამო დარომიტანთ ყოველ დევნასა და გასაჭირს. რაც ღმერთის სამართლიანი სამსჯავროს ნიშანია, რომ ღვთის სამეფოს ღირსნი გახდებით, რისთვისაც იტანჯებით კიდეც. ვინაიდან სამართლიანია ღმერთის წინაშე, რომ ჭირი მიეგოს თქვენს შემაჭირვებლებს. თქვენ კი შეჭირვებულებმა, ჩვენთან ერთად მოისვენოთ, როცა უფალი იესო გამოცხადდება ციდან, თავის ძლიერ ანგელოზებთან ერთად, და ცეცხლის ალით იძიებს შურს მათზე, ვინც არ იცნობს ღმერთს და არ ემორჩილება უფალ იესოს სახარებას, რომლებიც მარადიულ დაღუპვას მიიღებენ სასჯელად უფლის პირისა და მისი სიძლიერის დიდებისგან. როცა ის მოვა, რათა იმ დღეს განდიდეს თავის წმიდანებში და გააოცოს ყველა მორწმუნე, რადგან იწამეთ ჩვენი მოწმობა თქვენს მიმართ. ამიტომ გამუდმებით ვლოცულობთ თქვენთვის, რომ ჩვენმა ღმერთმა გაგხადოთ მოწოდების ღირსნი და ძალით სრულყოს ყოველგვარი სასიკეთო სურვილი და რწმენის საქმე, რათა იდიდოს ჩვენი უფლის იესოს სახელმა თქვენში და თქვენ მასში, ჩვენი ღმერთისა და უფლის იესო ქრისტეს მადლით.